გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოგკითხვა ბედნიერება და როგორც ყოველთვის კარგი განწყობა. დადგა შაბათი დღე და დღეს მივდივარ ჩვენ ხაშვში, ჩვენ კომერციულ ობიექტზე, სადაც უნდა შევხვდე ჩვენ მეგობრებს, ჩვენ ფოლოვერებს, ჩვენ ხელმომწერებს და ასე რომ ვთქვათ, ჩავატაროთ შემეცნებითი, გაცნობითი საღამო. და იმედია გამოგვივა შემეცნებითი საინტერესო შეხვედრა. აი ჩვენი შეხვედრის ადგილიც. ესე ცოტა სევდაც მაწვება, იმიტომ რომ ჩემი ბიზნეს პარტნიორი გარდაცვლილია. ამხილ ენერგია გვაქვს აქ დახარჯული. იდეების განხორციელება გვინდოდა რამდენი და სამწუხაროდ რასიზაფ ცხოვრება გრძელდება. ესეც ღმერთის ნება. ცოტა ღელა, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენი შეხვედრის ამბები და პატივისცემის და ასე შემდეგ. აი მოვედით ჩვენ ობიექტზე. რა ვიცი, ველოდებით ხავს. აგე ალაფუშეტი, გულახდიათ რომ გითხრათ, ცოტა ღელავ, იმიტომ რომ თემებია ცოტა ისეთი და მე ხო ზოგჯერ მეშლება ხოლმე ლაპარაკი და აბა როგორ წამომივა ეს საუბარი, მაგრამ თავარია აზრი. და ჩვენი თემა ხო იცით როგორაა მეგობრებო, ჩვენ ვიძახით რომ მერთმა ადამიანის შექმნა ბედნიერებისათვის, ეს ბედნიერება რო შევინარჩუნოთ, უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და მოვერიდოთ სიზარმაცეს. ეს არის ჩვენი და ალბათ ბევრი დამეთანხმება ჩვენი დევიზი. ამას თუ შევინარჩუნებთ, ყველაფერი კარგად იქნება. კარგით, აბა დაველოდოთ ახლა ჩვენ სტუმრებს, აგერ შინაური სიტუაცია შევქმნით, ვიცით რა რაოდენობის ხალხი მოადა. ცოტა შპარგატად მოვამზადე, ვერ ამერიგოს. ამას ლაპარაკის დროს ხო ახლა ბევრი სათქმელი მაქვს, ძალიან ბევრი სათქმელი, მაგრამ ჩამოყალიბება უნდა და ჩვენ ხო ბუნებრივად და ნატურალურად ვიღებთ ყველაფერს და ნატურალურად შპარგატასაც გამოვიყენებთ. დაველოდოთ სტუმრებს. აი ძალიან მიხარია ეს ყველაფერი ჩვენი ნაშრომი რო ხედავთ, მაგრამ აქ ძალიან დიდი წვლილი ჰქონდა სოსო ყირმელაშვილი ჩემს პარტნიორს, რომელიც სამწუხაროდ 40-იც არ არის გასული და აი ის ხალისი და ის არ არის რა. აი ხო იცი რომ რაღაცა რო გიხარია, ვისთან ერთად გიხარია, იმასთან ერთად რომ მიდიხარ და ამ დროს როგორც ხელი ჩამოგჭა და მოგშურა რომ მოგწდება და სევდა არის, მაგრამ წეღანაც რო თქვი, რასიზა ცხოვრება გრძელდება და სოსოს პატივსაცემა და სასიხარულოდ ჩვენ გავაგზავნოთ ეს გზა და იმედია წარმატებას რომ გავაგზავნებთ ჩვენ წარმატებას, ეს ჩვენი სიხარული და ის დადებითი ემოციები, რასაც წარმატებას მოაქვს, იქ მიუვა. ასე გავაგზავნოთ. გამარჯობათ ყველას. პირველ რიგში აკავს. ძალიან მოხარული რომ საქართველოსი გახურო ტრაილერის გარეშე პეხით რული უნდა წამოვიდე. დავითი გახსოვს. მოუდება შეხო ჩეჩმა, სადაც ასედა რომ აი ჯვარზე ახვიდა, სულ მაგას ჩუგო და ეს ობიექტი რო გავშენდო, პირველი ჩიქოვარი რა. რა როგორ არის ჩვენ ხაინდროს ვამბობთ ეს ჩვენ ახლობლებთან ათესავიდან და ერთი მეორე ხარ რა
ლიტერატურაზე, პოლიტიკაზე, იმაზე, ამაზე და მეტი საქმე არა აქვს, წაიკითხა. ეს ვინ თქვა ბატონო? ერთ-ერთი მახრონი ესაა, ხო და არა, მე არ ვარ, მაგრამ ვთხარი მეთქი, ნუ გავიგე ახლა, ნუ ხასაგები რა. მეორე მითხრა, თავისთავად ვიფიქრე, რომ ჩვენ შევხვდებით კითხვები გვექნება და ასეთი რა. და ეს წინადადება ჩემთვის არის დევიზი ჩემი ცხოვრების და ამ დარწმუნებული. ასეთი გამოთქმა, რომ მერტმა ადამიანს შექმნა ბედნიერებითო. და ბედნიერება რომ შევიმაჩნოთ, უნდა გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. და არ ვიზარმაცოთ. აი ყურე, ბედნიერება, გამფრთხილება და აზარმაცი. ეს არის ცხოვრების ჩემი არსი, მე ასეთ ცხოვრებაში. და 20-ვე უპასუხა. ყველა მეტად ნაოდ იმ დაკარგო არ უკვე ასეთი კითხვა გაჩვენეთ. თქვენ ხო ბედნიერება და წარმატებულია, რასაც უნდა ყურადღება მიგვიქცეთ. ახსნეს რა. ადამიანი როცა წარმატებას აღწევს, მიდის ხო რაღაც უნდა გახდეს რა. წანა მიდის. იქ მეზობელი ნახე, აი ადრო შენით რომ აი ნახე ადრო შენით რომ მიდის. ახლობელი ნახე თავის პრობლემები და არა არ ჩარია და სერიოზული საკუთარი კაცი დაკავებული და მიაღწია წარმატებას. რა? კი, წარმატებულია, ყველაფერია. მას გაიხედა, გამოიხედა. არანაირად ვერც. აი ისეთ მაგრამ აი არის ბედნიერება, ხო? აი ეს არის ბედნიერება, რომ ადამიანი იმ ურთიერთობაში რაღაცას აღწევს და ბედნიერებას აი რა არის ხა ბედნიერება ზოგჯერ ფიქრობ, ხო? ბედნიერება ზოგიერთის არის ასე რა. იმიტომ რომ გოეთეს არის წამო გაჩერდი. რას ამბობს, რაღაც ბედნიერი წამს მიაღწია, მაგრამ იმან იცის გაილება. ხო? აი მაგალითად რაღაცა გაგიხარდა. ხო, აი შეხვდი შვილი გაგიჩნდა, მეგობრს რაღაც გაგიხარდა და ბედნიერი ხარ, მაგრამ ერთ-ორი დღის შემდეგ ის ხომ დაიდება. დაგიგე, ხო? აი არა, ბედნიერება. ესე იგი, რა ვქნა, ესე იგი გამოდის, რომ არაფერი არ გავაკეთოთ, ხო, ხტები, მაგრამ აი მაშინა თქვენი ფილოსოფია, რომ ადამიანები ამ ბედნიერებას მე რომ მიგევადია. აი მაგალითად, ასაკოვანი ადამიანი, მე მინახია რომ ასაკოვანი ადამიანი ერთი საშინელი ხასიათია, მეორე ბედნიერი. ორივეს ფიზიკურად აკრია, ძალა და ის არა, მაგრამ ერთი არის ჩაყრაპავ ისეთია, ეხლა რა ხდება? ის ნანოს ახალგაზრდობა წავიდა, ის ძალა არ აქვს. და ამაზე ნანოს. და მეორე რომელიც კაი მოხუცი, იმას გააზრებულია, რა არის მოხუცი, რა არის ასე დარჩენილია. და იმაზეც ხო აი ეს არის, აი კარი ხო, ის გამწარებული როგორ კაიფო, პრობოდი ჟარგონში თქვა, კაიფო და ხო განებდება უკვე ისა. აი ჩემ მე ბედნიერი ვარ, გავხდები თქვა ოლიმპიური ჩემპიონი ამ რაღაც აი მილიონი გავაკეთე, რა გასწორებულში მაგადის თუ და ნელდება. ის ხო ხდები, აი მაგ ხო ხდები და იმიტომ რომ წამი გააჩერბო. ხო, აი წამო გაჩერდიო რა. სულ მუდმივად შეეგრძნო ის. ეს ცხოვრებაში არ დადგება. და ამ დროს უკვე მეტი ბედნიერება და ამ დროს უკვე მეორე იმას ვიძახით რომ გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ეხლა მე რომ მითხრეს რა გინდა იმ ფოლოვერებთან რას გაძლევს, ხო მითხრა ესე იგი წაიკითხო იმათ. უკვე ადამიანი ხედავს რომ მე მიხარია რომ ჩემი მაყურებელი ფოლოვერები მაფასები ჩემთან მოდიან და იმის მაგალითად რომ კაი შეიძლება გაიგო რატომ მეუნები ამას. სრულიად მესმის. რატომ მეუნები მაგას, ხო, მაგრამ იმას ხანერად უყურებს. მეორე გეუბნება რა მოგება ეს შეთ მოგება არ ნახე. რატო აკეთებ ამ შეხვედრას? ის იუთუბერია სიტყვასები. რატო აკეთებ ამას, რომ მე თუ მაგალითად ჩემი საქციელით ვიღაცა სამგებდეს ნახავს და რაღაცა გამოდი მე ბედნიერი ვიქნები, რატომაც არა. მაგრამ მე ხო შემიძლია აი მე ახლა ფოლოვერები არა ამ ტელევიზიამ მოიყვანო, თქვენ ხო შემიძლია მე არ ვამბობ, ხალხო მოაწერეთ ხელი, მოაწერეთ არა რატო? აი მაგას ვიწერე, ის მეორე რომ მითხრა რომ რატო რა მოგებას ნახულობ ხო რატო ხარჯებს თუ ხდები აი სხვანაირი ხედვა მატერიალურში არა ხო აი ამიტომ ვიძახი რომ და იწება მესამე მომენტი სიზარქრო მაგრამ მე ასეთი ხედვა მაქვს რა მე ასეთი ხედვა მე გამოვარ გვერდზე და თორე გამოვარ მიხვარი და რატომ და კიდე ნაშა დემინოშე კიჟო ხა ზოგი კაჩაო ზოგი ის არის როგორ შეიძლება ამით მაშინ აი მე თუ რუსი ვარ მე თუ კაი ვეთქვი კაი მე ნაშა შემოს პირო გეუნები ბიჭო რატო ასეთი ოთახია ვიღოთ 20 კაცი
ხურდია, აღარ ცისფერია, აღარ კაცისფერია, აღარ ავისი კომერსანტია, მაგრამ იდეალური სიწყნარი. იდეალური სიწყნარი. რატო? ხო, მასე რა, მეც რა ხურდი ვარ, მაგრამ მე ნასი წელი, შენ რაღაც ცისფერი ხარ. ზედმეც არ გეტყვი. არ გატყდებ. იმიტომ ისიც იმანაც იცის. ეხლა მე შეიძლება არ მომწო შენი ცისფერობა და შენი ეს ხედვა, მაგრამ მე შენ არ შეგატყდებ. იმანაც იცის. და ეს არის საფრთხე. შეიძლება ციხით ლაპარაკობ, ნუ არა იდეალური მდგომარეობა. რა ვიცი, აი, ვინმე ნაჟლები ფარს მინდა. აი მე რა ვქნა, ზოგი რამ შავებს რო ლაპარაკ, შენ კრიმინალი ხარ, ესა ხარ, ისა, ბიჭო, აშვა შენ კრიმინალი, მე ვხედავ იმას. ჩვენ რეალობა იყო. ხო, შენ რომანტიზირებას უყურებ, არ ხედავ რომანტიზირებას, აი ხედავ, მოხ, აი შენ ეს მოგწონ, მე მომწონა. ეს იმას არის, რა ხა მე არ მომწონ, მე შენ თავში ჩავარდა რა. და ამას რო ამბობ, არ მოსწონთ. რა ვიცი, ეხლა თქვენ თვითონ შეაფასო. კრიმინალი ვარ, თუ რა ვარ, თუ როგორ არა, მაგრამ ეს სხვა ხედვა, თორე ჩვენ ვაფასებთ ობიექტურად და როგორც არის და ზოეძახი არის ტიპი, რომელიც რაღაცა საშუალება, მაგრამ მე არისტოკრატია. რატო? იმანიც თავისი საცი ისევა. დღევანდელ რა ხდება? არის ტელეფონი, ინფორმაცია მიიღო TikTok-ით, Facebook-ით, რაღაცა და რაღაცა გეკამათება, ბიჭო, ამ ადამიანს ლექციები აქვს, სისხლი აქვს დაღრული იმ თემაზე, ეკონომიკაზე, პოლიტიკაზე და ამ დროს მე TikTok-ით რაღაცა გავები და ამას უჩნახებ, ხო და ბიჭო გაჩერდი რა. ჭეშმარიტება თუ უთვლით ხო და ალბათ აი ტელეფონის ონლაინი და სასწავლო და ამ დროს ხდება გაუცხოება, ხვდები, აი წარმოვიდგინეთ ამ ტელეფონზე მიმაგრებული ხალხი ურთიერთობა არ იციან. ეგ რა ხდება, ვიცი? ალგორითმი ისე მოწყობილი ამ TikTok-ების და იმის, რომელ ვიდეოსაც დიდხანს უყურებ, მე იმას გიგებს. წერა მოხსენე სხვადასხვანაირად აღიქვამენ საყოველთაო. ეს კიდე უფრო აშორებს, იმიტომ რომ სულ იმ თემებს უყურებს. ერთ ამ ადამიანს იმას, იმ ადამიანს იმას და მე ერთად რო შეიძლება ვეღარ უგებინე ერთმანეთს. სხვანაირად გონიათ. ამას მაგრამ უკვე მეორე მომენტია რა თქმა უნდა ეკლესიაც ის ღმერთი ერევა, ღმერთი არ მოუწევს ისეთ პრობლემას ვერ გადაჭრა. აზროვნების საერთოდ უნდა დაულაკ. აი მე ვემოდით. მოდი, აი ახლა ზოგჯერ ხარ იუთუბერები დამისვენ ერთმანეთს და მაგინები მეთქი მოდი შეხვდი. მოიყვანე 10 კაცი, ის მოიყვანე. საქმე უნდა გამიჩინო, ბიჭო, არ გიჩინო, უნდა დაგილაკო და მე რაც ეს არის სათვალე ეს დაგილაკო. გამოვა. შენ მე ვერ გიჩერდი. რა ლაპარაკი ამա, რა უნდა ვერ გიჩერდი, ბიჭო, არ მინდა, მოვიყვანე. მოიყვანე 10 კაცი, 20 კაცი, მე ერთი დაგხვდები. მე არ დავიწყებ შენ ჩხუბ. მე შენ დაგილაკე. დალაგებაში არ გონიო. რა გავუგნა, რა შეიძლება აღარ დავდებოდეთ რა. ვეუბნები, ნებისმიერ ას მივიღებ, ნებისმიერ ას მივიღებ. მე ვопроსკეთ. იქან უნდა გამოიწვია საგან კონტროლებში ისაგან, ცენტრისაგან და განაიხადა რანაირად და ეუბნე, მოგანიეთ, ხულის ხდება შეუძლება ხალხს. იქ პასუხი არ აქვს. ანუ მოგანიეთ, რაიგე ვერ პასუხი სილა რა. თავხდება პრობლემები ხო. მაგრამ და ცეკი რა. საკმარისია დავიწყო ბიბლიაზე საუბარი, ცისფერებზე საუბარი, აკაცუკეს ვეძახი, აღარ ვეძახი აკაცუკეს, ვეძახი ეს ფოლოვერები დავარდება, მე აიწევა. რაღაც სერიოზულ თემაზე დავიწყე ლაპარაკს, არა იქნება. ფილოსოფიაზე. უნდა რაღაცა სისულელე ახლა ვიდეოზე მე როგორ ვიღებ, ნუ მაგას მე ვიღებ ვიტაკი, ხო, ნატურალურად. ეს გააკეთე, აი გართობა უნდა ატიზება. ზარმაცები არის. აი ისევ სიზარმაცის ამბავია. და ისევ თავის უდეტურები არის. ხოთები, აი გარე მთელი კომპლექსი და გამწუხაროდ ეს ჩვენ სენიერი მონახილებული. ეხლა ჩემ ეხლა მიშამიცი ჩვენ ბავშვობიდან ბინავა მე. ჩვეულებრივი თბილისელი ბიჭი გავიზარდე მასმოქროში. თაცმიდაზე მაქვს სკოლა დამთავრებული და ისეთ პერიოდში ვარ გაზდი, აი ყველაფერი ნანახი მაქვს რა. აი საბჭოთა კავშირში დავიბარათები შენ. არა. უნდა გაგიგოს. აგინე რა იყავი ხაცის მე მაგინოს რა. ეხლა გაგიგო. აი მომენტია. ხო და რა ამბობ? ესე იგი საწაველით 90 წლები გავიარეთ. მე 98 წელს მოვხდი ამერიკაში სამუშაო და მაგას არ გამიშვით და კიდე კაი აწავეთ. ერთ თვეში დეჩიმ გარდაიცვალა. ესე იგი მე რო წავსულ
გასული ყავს მე და სიმსივნე საკომა დაემართა ხო გარდაიცვალა და მე ინგლისური ვიცოდი კარგად სწავლობდი სკოლაში და ტაქსი რომ მუშაობდი ტაქსი უცხოელი ჩამისდებოდნენ ხოლმე რა do you speak English yes გესწრება ალდაკი ტაქსი 60 ლარი აი როგორც მე ორი თბილისში ისე ორი თბილისი იმაში ამერიკაში ეთქე ნილოქრე ჩემს მე ამერიკაში სულიერ ხაჭა გავიდა დრო და ბაზარში ვიზაში რომ დავუჯერე შედი კაცი გამოგვიდი ამერიკაში საფრთხე მე როგორ მომენტია ეხლა მე რა ეთქე აბი დედა ეხლა უბედურება რაღაცა ეხლა კი ჩაყოლი მუშაობ რაღაცა და ეხლა უშუალოდ ეხლა ცხოვრება აგინა ბიზნესი გავჭიქი რა მინდოდა ჩემი საკუთარი მე უკვე ნელა ეხლა მე მინდა გვარდადასნასე სწორიდან მოგყვებოდი ხო პრობლემა არ აქვს ეხლა მე ენა ზოგჯერ გამსინია ხოლმე მაგრამ ლაპარაკობ როგორ იცი ძალიან დიდი შედა არ ვაცი ყურადღება აზრით ყველაფერი მესმის რა აი სტალინი ხო რუსულად ლაპარაკობა შეერთებული შუში მაგრამ ესე ყველა არ ვაცი ნუ მაგასაც ეს ამერიკული მე ვიცნობენ ამ YouTube-დან მაგრამ ადრე ფოტო ურთიერთობა ეხლა თქვა ადრე თუ არა მანქანაზე ვამბობ კარგო დავწევ აი ვირი ყველას უნდა მაგე დამხდება ზუმაკას ვიცარი ისრაელის კი ყველა იტალიის ფირმაში არა არა მე ამერიკული ფილმი დამქირავ მანქანას და ხოდა უკრაინელებს ბელს ჯაშინე დავადი ბორმა არა გავხატე მარტინ ბორმას იმაში რომ შეიძლება გაენა აი საერთოდ ხახას ასაკია ორი წუთი ჯონია შოთი პროფიტებო დიდი მადლობა რომ მოხვედით არცი ჩემი დიდი мотивация და მე მიხარია თუ თქვენ რაღაცა საკითხებს და ეხლა რა არის ადამიანი რა არის ადამიანის ცხოვრება რომ რაღაცა გინდა გააკეთო და თუ გიფასდება იხარია ჩვენი ნათესავები ჩვენი იმისთვის როჯერ ვიყავით მეტა მობიჯ და გოგუება კონარი ყავდა ამოვედი მეორე საკითხი ვიდეოებს აი ძალიან საყვარელი ძალიან ისეთი ადამიანი ძალიან ხშირად ვაკომენტარებ არა ისწავლე რომ მოგოდი 10-დან 900 სულელე აკეთრა აი მეგობრებო ჩვენი საღამოს დამთავრდა ვისაუბრეთ ვიჭუქჭუკეთ გავაანალიზეთ სიტუაციები და დავშორდეთ იმედით რომ ყველაფერი კარგად იქნება ცოტა ვიდეო გძელი რო არ გამოგივიდეს ყველას გისურვებ წარმატებას ბედნიერებას სიხარულს და ყველაფერს კარგს აბა კარგად შევხვდებით იმედია მომავალ საინტერესო ვიდეოებში